არაულობის დაწყებამდე ცოტა ხნით ადრე პრეზიდენტმა შეტრებილებს მიმართა საქართველოს მთავრობა ხალხს ზემოდან არ უყურებს განაცხადა საარტაშვილმა. მისი თქმით, ქართველი ხალხის მოტყუება ძალიან ძნელია. იუმორის ზრუნვა პრეზიდენტს არც დაპირისპირებისა და შეხლა შემოხლის ფონზე დაუპარდოს სამარელოს სერიდან, საიდანაც საარტაშვილმა ხალხს მიმართა. ის აჭარის მთავრობის თავმჯდომარის ლევან ბარშალომიძის სახლის ანახავად წავიდა. ჟურნალისტებს კი განუცხადა, რომ ბარშალომიძეს ისევ ისეთი ქოხი აქვს, როგორიც ჰქონდა. ამის შემდეგ მან აჭარის მთავრობის თავმჯდომარეს დაქორწინება ურჩია. ვინც რა არ უნდა ილაპარაკოს, ვინც რა არ უნდა გამოხატოს პოზიცია, ამასწინათ ერთი რომელიღაცა ადამიანს მოუკარი თვალს, პოლიტიკოს, და ესე იწახოდა, რომ კი ბევრი ააშენა მთავრობამ, ბევრი გააკეთეს ამ ხალხმა, კავიდნენ ეხა და ეხა ჩვენი მოსვლის დროც არის. მეტი საქმე არა მაქვს, რომ ჩვენი აშენებული ქვეყანა თქვენ გადაგაბარაოთ და განგრევიოთ. იმიტომ რომ ყველაფრის დანგრევა ძნელია, მაგრამ ისეთი სპეციალისტები არიან გრევის, ისეთი ექსპერტები არიან მაგათ ხელში, რომ ჩაუგდოთ, თუნდაც ჩვენიც 50 სართულიანი სათავჯერები, შეიძლება ორ თვეში არაფერი აღარ დარჩეს იქიდან, ნუ რას უკაცრავად. და გითხრათ, რომ მიდივარ ლევან ვარშალომიძესთან სახლში, სადარ ლევან. ხო და აი კიდე გითხრათ, ამ კაცმა, რაც ჩამოდივარ ერთი და იგივე ხის კოხში ცხოვრობს, ბეშუმში და ბათუმში ცხოვრობს, როცა როგორც ვიცნობდი, როგორც სტუდენტი. განსხვავება იცით რაშია? კორუმპირებულ მართველებსა და ჩვენ მთავრობას შორის. ლევან ვარშალომიძემ ვერ აიშენა სახლი ამ 8 წლის განმავლობაში და არ აიშენა.